Romelit Samsucharot, Sisletan Tavda, Moitana Israel, Sestamogi, der Belisa Katholokia, der Schelebeit Kosapu Zolicha, oder Sapstagafis, Dashlas. Es ragt Missia Savit Avis, Sakatolos Twista, Am Sachelibs Gab Trilebaunda, Mati Mosachseneblat, Kasachseneblat, Adam Holotz Rabis, Aramid, Oltus und Davigot, Schemartolit. Chemtriatak. Ormagitat urta, unebrui ეს არის გლოვის დღე. Ჩვენი ქვეყნის საუკეთესო ადამიანებმა მამულიშვილებმა თავი შესწირეს ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობას, თუმცა ამასთან ერთად ეს არის დღე, რომელიც არის ყველაზე მნიშვნელოვანი დღე ალბათ თანამედროვე საქართველოს ისტორიაში, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ქვეყნის ერთიანობის დღე. ამჯერად ბუნებრივია უდესია დღევანდელი დღის მნიშვნელობა. Ჩვენ ყველანი ალბათ თითოეული ქართველი, თითოეული მოქალაქე საქართველოში ვალდებული ვართ ავასრულოთ იმ ხალხის ოცნება, ვინც 99 წელს 9 აპრილს თავი შესწირა ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობას.